ახვალიდან საქართველოში ახალი შეზღუდვები ამოქმედდება. შეიზღუდება მუნიციპალური ტრანსპორტის მოძრაობა, გასართობი ცენტრების ფუნქციონირება, აიკრძალება ფესტივალები, კონცერტები, კვების ობიექტების მუშაობა კი ღამის 11 საათამდე იქნება დასაშვები. საინტერესოა, რას ფიქრობენ ადგილობრივები და შეუქმნის თუ არა პრობლემებს ოზურგეთის მუნიციპალიტეტში ცხოვრობლებს ახალი რეგულაციები. როგორც ადგილობრივები აცხადებენ, მათ განსაკუთრებით მუნიციპალური ტრანსპორტის შეზღუდვა აწუხებთ. რომელაც ყოველ ქვეყანაში ვარ, წუხელის ქრონიკაში რომ აყურე, ტიკარაძე გამოვიდა ხვალიდან სოფლის ავტობუსებზე. სოფლის ხალხს ჭამა არ უნდა, სოფლის ხალხს ცხოვრება არ უნდა, ყველას კი არ ყავს ავტომანქანები, ავტობუსები რომ გააიმასნენ, რა ქვია. არ შეიძლება, ძალიან მტკივა გული ასეთ ქვეყანაში რომ ცხოვრობს ახალგაზრდობა, ძალიან მტკივა გული. Да и гдало, რა თქმა უნდა, თუ აღარა მეტი საშველი და პარა უნდა, ნა, იგდალო უნდა. რა პრობლემა შეიძლება რეგულაციები. რა თქმა უნდა, სოფიაში რომ იქნებით, არ გვექნება ტრანსპორტი. უნდა დაიფიქიროთ მანქანაში, უნდა წამივიდეთ. ავტობუსები თუ არ იქნება, მე სოფიაში ვთქვა. ხოდა თუ არ იქნება ავტობუსი, უნდა დაიფიქიროთ ტაქსი, უნდა წამივიდეთ ტაქსით. რა თქმა უნდა, ძვირი დაგვიჭდება ცხოვრება. სოფლის პირობებში ძალიან ძნელია, ხო, ყველა ხო ბანკანა არ აყავს რაღაცა და როგორ უნდა იმოძრაოს ქალაქში, ხო? მე არანაირი პრობლემა, მაგრამ ხალხისთვის მაინც ძნელია სოფლის ხალხისთვის. არანაირი პრობლემა, ძალიან კარგია. ხო. ანუ გაიკეთოს პირბადე და დაიწყოს ხალხი. რა ვიცი პრობლემას რა შემიქნის და რა ცხები კი ვიყიდე და ახლა ერთხანს მეყოფა სახლში და მერე. რა ვიცი ერთი აი კორონა შეწყდებოდეს, თორე მეც არ ვამბობთ არაფერს და ხალხი აცრას გაიკეთებდეს. მეტი გამოსავალი არ არსებობს. ძალიან მოედო ეს კორონა ყველაფერს და უნდა იყოს რეგულაციები აუცილებლად. საჭიროა აუცილებელიც კია. რეგულაციები უნდა საერთოდ უნდა იყოს წესი და რიგი, იმიტომ რომ ჩვენ უფრთხილეთ ერთმანეთს და ჩვენ თავს და ყველას. არაფერ პრობლემას, პრობლემა როგორ არ შეიძლება მუნიციპალიტეტის ტრანსპორტი რომ არ იქნება, რაზეა საუბარი, მაგრამ ისე მუნიც რეგულაცია უნდა დევიცვათ. რა თქმა უნდა, ორი სიტყვა. მე დანაშაული ვარ პირბადე რომ არ მაქვს. ის კომფორტია, რა თქმა უნდა, პირბადე და ყველაფერ რეგულაცია. მე ერთი გაჯურებული გლეხი ვარ და რესტორანს არ ვსარგებლობ საერთოდ. ტრანსპორტი, რა თქმა უნდა, სუდი იქნება. ერბადის დარება და ესა. ძალიან კარგი იქნება, განაცვალე იმდენი დავადება, ისეთი დავადება მიდის და ადლობელი ვიქნები, თუ კი იქნება შეიძლება ყველაფერი. თანახმა ვარ, უნდა იყოს რეგულაციები რა. აუცილებლად უნდა იყოს იქ. რა არის არ შეექნება, შვილიშვილები მყავს, შვილები მყავს, მე მით უმეტეს ასაკიანი ქალი ვარ. ჯობია სახში ვიყოთ. არ იყოს ახლა ცოტახანი გავჩერდეთ ხალხო და რო გადავჭები და კარგად ვიქნებით, გავხსნათ მერე და ვიკეიპოთ ხო შეიძლება. შეგახსენებთ რომ შეზღუდვები ძალაში ხვალიდან შევა და 4 სექტემბრის ჩათვლით გაგრძელდება.